შეკვეთილი მკვლელობის მომზადების საქმეზე გიორგი გაბუნიას შემდეგ გამოძიების კითხვებს მაგისტრი მოსამართლის თანდასწრებით ნიკა გვარამია პასუხობს. თბილისის 6 ოლქში ოპოზიციის მაჟორიტარი კანდიდატების ვინაობა ცნობილია, ვის წარადგენენ საბურთალოსა და დიდუბეში. მოგესალმებით, ეთერშია მთავარი სამზე, მე ქეთ კვაჭანტირაძე ვარ. შეკვეთილი მკვლელობის მცდელობის საქმეზე დაკავებული ბოკოვი არ არის კილერი. ის გიორგი გაბუნიას მარშრუტს სწავლობდა და მას თანამზრახველიც ეყოლება. ეს განცხადება ნიკა გვარამიამ სასამართლოდან გამოსვლის შემდეგ გააკეთა. მთავარი არხის გენერალურმა დირექტორმა გიორგი გაბუნიას შეკვეთილი მკვლელობის მომზადების საქმეზე გამოძიების კითხვებს მაგისტრი მოსამართლის თანდასწრებით უპასუხა. ქეთა ციცქიშვილი შემოგვიერთდება პირდაპირ ეთერში და ის განაგრძობს საუბარს. ქეთა, რა კითხვები ქონდა გამოძიებას ნიკა გვარამიასთან, რა აინტერესებდათ მისგან? ნიკა გვარამიასგან სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის წარმომადგენლებს და პროკურატურას ძირითადად აინტერესებდათ, საიდან ჰქონდა მთავარი არხის გენერალურ დირექტორს ინფორმაცია გიორგი გაბუნიას მკვლელობის მომზადების საქმესთან დაკავშირებით, რადგან მაყურებელს გავახსენებ, რომ გვარამიამ დაახლოებით 1 კვირის წინ, მაშინ როდესაც სხვა მედიებში გავრცელდა ინფორმაცია, ამის შემდეგ გამართულ ბრიფინგზე თქვა, რომ ამ მკვლელობის მომზადების შესახებ მას ჰქონდა გარკვეული ინფორმაცია. სწორედ ეს იყო მთავარი კითხვები ძალოვანი უწყებების მხრიდან, რადგან გვარამიამ უპასუხა, რომ მას ეს ინფორმაცია ჰქონდა სახელმწიფო უსაფრთხოების ერთ-ერთი მაღალ ჩინოსნისგან, თუმცა რა თქმა უნდა წყაროს სახელს და გვარს ის არასახელებს და სწორედ მისგან მიიღო ინფორმაცია. შესაბამისად ამოიწურა კითხვები იმასთან დაკავშირებით, თუ რატომ არ მიაწოდა ნიკა გვარამიამ გამოძიებას ინფორმაცია, რადგან სწორედ იგივე უწყებისგან ჰქონდა მას ეს ინფორმაცია მიღებული. ასევე თქვა ის, რომ ის ცდილობდა საკუთარი წყაროებით, მაგალითად უკრაინაშიც გადაემოწმებინა ამ ინფორმაციის ნამდვილობა და სწორედ ამიტომ ამ პერიოდის განმავლობაში ის არ საუბრობდა ამ საკითხთან დაკავშირებით. სულ ჩავაყენებდი საქმის კურსში, რომ მისგან ინფორმაცია მაქვს, ესე არ ხდება, მოგეხსენებათ. ჯერითი დაზუსტებული ეს ინფორმაცია არ იყო და მართალი გითხრათ, სარწმუნოდ ბოლომდე არც იყო ჩემს მიერ მიღებული. დავასრულებ თუ შეიძლება, დავასრულებ არაოფიციალურად ცხადია. მაღალი თანამდებობის პირისგან. სარწმუნოდ ჩემთვის ეს წყარო ესეთი ინფორმაცია არ იყო, ესეთი ინფორმაციას, ანუ ინფორმაციებს სხვადასხვა ტიპის დამუშავებლებთან დაკავშირებით სუსის წყაროებიდან ვიღებთ ძალიან ბევრს, რა თქმა უნდა მიმდინარეობს მათი გადამოწმებაც და სუსვე არ ვატყობინებთ, რამდენად მართალია თუ არა დაგვიდასტურებთ. ბევრია ესეთი ინფორმაცია, ხშირად გვიგდებენ ეგრეთ წოდებულ ყალბ ინფორმაციებს, რომ ჩვენ არასწორი გზით წავიდეთ. ამ შემთხვევაში არ დაგიმალავდა, ვიფიქრე, რომ შესაძლოა ამისი მიზეზი ყოფილიყო ის, რომ დაზაფრული ყოფილიყო გაბუნია. ბევრი ჩემი მეგობარი ასე თulis. რო არ დაგიმალავ ეხლა ამან ფსიქოლოგიური ეფექტი იქონია, ჩემზეც, გიორგიზეც ვარაუდობ, ეხლა ეს აღარება არ ჩაუბარებია ჩემთვის, მაგრამ ალბათ ქონდა. ჩემზე ყოველ შემთხვევაში ქონდა ნამდვილად, იმიტომ რომ მე პასუხისმგებელი ვარ ჩემი თანამშრომლების სიცოცხლეზე ერთი და მეორე, გიორგი ჩემი ძალიან ახლო მეგობარია და მესამე, სამსახურებრივი ვალდებულების შესრულებას უკავშირდება ეს ყველაფერი, ამიტომ ჩემთვის უმძიმესი იყო ეს პერიოდი, რაც გავიარეთ. მე რა შემეძლო ყველაფერი გავაკეთე დაცვის გაძლიერების კუთხით, ბოლოს დაცვის უფროსი ჩაუსახლეს სახლში. გაბუნიას ახლა შეეზღუდა მაქსიმალურად გადაადგილება, ნუ მისი თანხმობით ცხადია, მის თანხმობის გარეშე ეს ვერ მოხდებოდა. პრაქტიკულად ის მარტო აღარ გადაადგილდება, არსად სახლშიც აღარ არის. რამდენად ლოგიკურია ის, რომ სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური ამ დრომდეც კი არ ამბობს, რომ გიორგი გაბუნიას შეკვეთილი მკვლელობა იგეგმება ოფიციალურად და თან ხო ეს გიორგი გაბუნია. თან უნიშნავს, თან სთავაზობს დაცვას. მე რო ეს მკითხე, რომ თქვენ დღემდე არ დაგიდასტურებიათ, თქო გაუკვირდათ, რომ როგორ არ დაგვიდასტურებიათ. მითხარი არ გითქვამთ სახელი და გვარი თქო ეხლა ხვდები რა გიღა გაბუნია და მე გამომიძახეთ, რომ ალბათ ამას უკავშირდება თქო და ნუ იქ უარყოფა ყოველ შემთხვევაში. მე რა ინფორმაციასაც ვფლობდი, ეს ინფორმაცია მივაწოდე საგამოძიებო ორგანოებს, მაგისტრატის მოსამართლის თანდასწრებით. ჩემი ინფორმაციით მიმდინარეობდა დიდი ხნის განმავლობაში გაბუნიას მარშრუტის შესწავლა ერთი ადამიანის თუ რამდენიმე ადამიანის მიერ, მე ეს არის. ჩემი წყაროს ინფორმაციით ბოკოვი არ არის კილერი, ბოკოვი არის მარშრუტის შემსწავლელი ჯგუფის წევრი. შესაბამისად თანამზრახველი მას აუცილებლად ეყოლა. ჩემთვის დაცვა არ შემოუთავაზებიათ. გუნია შესთავაზეს დაცვა ლოგიკური დასკვნა, რომ საფრთხე ესე იგი ამოწურული არ არის როგორც ჩანს.
ერთი კვირა უკვე ღიად არის გავრცელებული ინფორმაცია, რომ გიორგი გაბუნია შეკვეთილი მკვლელობა იგეგმებოდა, თუმცა სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურს ამ დრომდე სახელი და გვარი ოფიციალურად არ დაუდასტურებია, არ უთქვამთ, რომ გიორგი გაბუნია შეკვეთილი მკვლელობა იგეგმებოდა, ისინი ამბობენ უბრალოდ, რომ იძიებენ შეკვეთილი მკვლელობის საქმეს. თუმცა ეს შეიძლება ითქვას, რომ წინააღმდეგობაში მოდის მათივე ქმედებასთან, როდესაც მათ შესთავაზეს გიორგი გაბუნიას სახელმწიფო დაცვა. ჩვენ ამის შესახებ რა თქმა უნდა პროკურორს ვკითხეთ, თუმცა ის ყველა კითხვაზე გვეუბნება, რომ გამოძიების ინტერესებიდან გამომდინარე კონკრეტულ საკითხებზე ვერ ისაუბრებს. როგორც თქვენთვის ცნობილია, გავარამიამ გააკეთა საჯარო განცხადებები იმასთან დაკავშირებით, რომ იგი ფლობდა გარკვეულ ინფორმაციას სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურში მიმდინარე გამოძიებასთან დაკავშირებით და რა თქმა უნდა ჩვენ ამ საქმესთან დაკავშირებით და მის მიერ გაკეთებულ განცხადებებთან დაკავშირებით ქონა გარკვეული კითხვები. კითხვების შინაარსთან და ასევე მისი პასუხების შინაარსთან დაკავშირებით გამოძიების ინტერესებიდან გამომდინარე, რა თქმა უნდა დღეს არ ვისაუბრებ. დაინტერესდება თუ არა გამოძიება იმით, ვინ არის ის მაღალჩინოსანი სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურში, ვინც არაოფიციალურად გამოიტანა უწყებიდან ინფორმაცია. დიახ, ეს არის უკვე კითხვის და მისი პასუხის შინაარსი. ნიკა გვარამიამ გაგვცვა ჩვენ გარკვეულ კითხვებზე პასუხი, გარკვეულ კითხვებს გაცემისა პასუხის თავი შეიკავა, ვინაიდან მან ჟურნალისტური საქმიანობის პერიოდში მიიღო გარკვეული ინფორმაცია, თუმცა გარკვეულ კითხვებზე მან ის ინფორმაცია, რაც მას ჰქონდა, გაგვცვა პასუხი. თქვენ თავთან მოდიხართ წინააღმდეგობაში, არ ამბობთ, რომ გიორგი გაბუნიას შეკვეთილი მკვლელობა იგეგმებოდა, ამ დროს პარალელურად სთავაზობთ სახელმწიფო დაცვას. რას ნიშნავს? ჩვენ ვამბობთ ფაქტებს, რომ დიახ, მიმდინარეობს გამოძიება შეკვეთილი მკვლელობის მომზადებასთან დაკავშირებით, ეს არის ფაქტი და დიახ, ჩვენ ეს დავადასტურეთ და დიახ, ფაქტია, რომ ჩვენ გიორგი გაბუნიას შევთავაზეთ დაცვა სახელმწიფოს ხარჯზე. სხვა შეფასებებს, საქმის დეტალებს და შინაარსს გამოძიების ინტერესებიდან გამომდინარე არ ვისაუბრეთ. როგორც გიორგი გაბუნიას, ისე ნიკა გვარამიას დაკითხვისას დასმული კითხვები მაფიქრებინებს, რომ იგეგმებოდა ნამდვილად გიორგი გაბუნიას მკვლელობა და სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური ამ საქმეზე მუშაობს, ასევე ამას მიუთითებს შეთავაზება, რომელიც მიიღო გიორგი გაბუნიამ სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურისგან სახელმწიფოს ხარჯზე დაცვის გამოყოფის შესახებ, თუმცა მეტი დეტალი ამ საქმესთან დაკავშირებით ჩვენთვის ცნობილი არ გამხდარა არც პროკურატურის წარმომადგენლის მხრიდან და არც უსაფრთხოების სამსახურის წარმომადგენლის მხრიდან. იმის მიუხედავად, რომ გიორგი გაბუნიას და ნიკა გვარამიაც გამოიკითხნენ შეკვეთილი მკვლელობის მომზადების საქმესთან დაკავშირებით, როგორც უკვე აღნიშნეს სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური კონკრეტულ სახელს და გვარს, რომ იგეგმებოდა გიორგი გაბუნიას მკვლელობა არასახელებს, ასევე ამ საქმესთან დაკავშირებით არსებობს ბევრი კითხვა, რადგან ჩვენ გვაქვს ინფორმაცია და დღეს ნიკა გვარამიამაც თქვა ეს, რომ კონკრეტული პირი, ვინც სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურმა დააკავა, არ ყოფილა კილერი, ის საქართველოში იყო ჩამოსული იმისთვის, რომ ეკონტროლებინა გიორგი გაბუნია და მისი გადაადგილების ტრაექტორია, გაიგოს საცხოვრობს და ასე შემდეგ. და შემდეგ უნდა განხორციელებულიყო უკვე გიორგი გაბუნიას მკვლელობა. როგორც ჩანს, საფრთხეს არ გადაულია, რადგან ამაზე მეტყოლებს სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის შეთავაზება ჟურნალისტისთვის, რომ მას გამოუყოფენ დაცვას და სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური დაიცავს გიორგი გაბუნიას. მადლობა ქეთა. ქეთა ციცკიშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. და როგორც მოისმინეთ, ნიკა გვარამიამდე გამოძიებას ინფორმაცია შეკვეთილი მკვლელობის მცდელობის საქმეზე თავად გიორგი გაბუნიამაც მიაწოდა. გამოძიება დაინტერესდა, საიდან ჰქონდა ინფორმაცია მთავარი არხის ჟურნალის მასზე განხორციელებული თვალთვალის შესახებ. გაბუნია დღეს სახელმწიფო დაცვად შესთავაზეს, თუმცა გადაწყვეტილებას ადვოკატებთან კონსულტაციის შემდეგ მიიღებს, რაც შეეხება მისი მკვლელობის შეკვეთის საქმე. გიორგი გაბუნია ამბობს, რომ მისი მკვლელობით მხოლოდ რუსეთია დაინტერესებული. აქცენტი იყო იმაზე, საიდან მაქვს მე ინფორმაცია, რომელიც მწირია საკმაოდ. მე ორი წყარო ყავდა ინფორმაციის, ეს არის ნიკა გვარამია, როგორც გითხარით, რომელმაც გამაფრთხილა, რომ შესაძლო იყო ადგილი ქონდა მცდელობას, ჩემი ლიკვიდაციის, ჩემი სიცოცხლის ხელყოფის და ამაზე იყო აქცენტი კითხების დროს, რომ რა ინფორმაცია მომაწოდა, რამდენად დეტალური იყო ეს ინფორმაცია, თუ მითხრა ვთქვათ, ვინ იყო წყარო, ასე შემდეგ. იყო აქცენტი იმაზე, რომ რატომ არ წავედი მაგალითად, ხომ არ მიფიქრია უბრალოდ, რომ ვთქვათ, სამართალდამცავი ორგანოებისთვის ან სუსისთვის მიმეწოდებოდა ინფორმაცია, რაც მითხრა გვარამიამ, მაგრამ
არა მე განუმარტე გამომძიებლებს და მოსამართლეს რომ არც მქონია ამის ცდელობა, იმიტომ რომ პირველ რიგში მე ვენდობი ნიკა გვარამიას, რომელიც მაწვდის ასეთ ინფორმაციას და პლუს როდესაც მეუბნება რომ წყარო იყო რეალურად სუსი, უკვე აზრს კარგავს ისევ სუსთან წასვლა და ამის შესახებ საუბარი. თუ ვინმეს ჩემი ლიკვიდაცია უნდა, რა თქმა უნდა, ეს არის რუსეთი და ეს არის რამზან კადიროვი, რაც ნიშნავს პუტინს. სახელმწიფო დაცვის სწორედ ახლა პირველად მოხდა ეს, როდესაც შევედი ვიდრე სხდომაზე შევიდოდი, შემომთავაზეს მე ნებისმიერი სახის დაცვა. ჩვენ მოვილაპარაკო ადვოკატთან, გადავწყვიტოთ, იმიტომ რომ მე ჩემი პირადი დაცვა მიცავს და უნდა შევაფასოთ საფრთხეები რამდენად არსებობს, მაგრამ სახელმწიფომ აი ახლა დღეს ასე მოხდა, რომ თავაზეს რუსეთი გერმანიის მთავრობას ულტიმატუმს უყენებს და ხანგოშულის საქმეზე ქმედითი ნაბიჯების შეწყვეტისკენ მოუწოდებს. გერმანიაში რუსეთის ელჩის სერგეი ნეჩაევის განცხადება სააგენტო როიტერი ავრცელებს. უსაფუძვლო და აზრს მოკლებულია იმის მტკიცება, რომ ხანგოშულის მკვლელობა რუსეთიდანაა შეკვეთილი. იმ შემთხვევაში, თუ ბერლინის ზელიმხან ხანგოშულის მკვლელობის გამო რუსეთის წინააღმდეგ ახალ ნაბიჯებს გადადგამს, მოსკოვი ამაზე პასუხს გასცემს, აცხადებს რუსი დიპლომატი. თბილისის 6 ოლქში საერთო კანდიდატზე ოპოზიცია შეჯერდა. სია ასეთია: ვაკის რაიონი ელენე ხოშტარია, გლდანი ნიკამელია, ისანი გიორგი ვაშაძე, სამგორი ლემან ხაბეიშვილი, მთაწმინდა შალვა შავგულიძე, ნაძალადები შალვა ნათელაშვილი. ამ დრომდე ღიად რჩება საბურთალო და დიდუბე ჩუღურეთი. ამ ორ ოლქთან დაკავშირებით კონსულტაციები ისევ გრძელდება და არ არის გამორიცხული ერთ-ერთ ოლქში გიორგი მარგველაშვილმა იყაროს კენჭი. ნინო სამყურაშვილი შემოგვიერთდება პირდაპირ ეთერში და დეტალებს უკვე ის გაგვაცნობს. გისმენთ ნინო. დიახ, დღეს უკვე კანდიდატების მხრიდან კეთდებოდა განცხადებები, რომ ფაქტიურად დღეს გაკეთებული განცხადებით და ოფიციალური განაცხადით მათ უკვე წინასაარჩევნო კამპანიაც აქტიურად დაიწყეს და თავიანთ რაიონებში ისინი უკვე გავლენ თბილისში და დაიწყებენ კამპანიას იმისათვის, რომ 2020 წლის გადამწყვეტი არჩევნებისთვის კონკრეტული შედეგები იყოს დადებული. ყველა მათგანი ამბობს, რომ საკმაოდ რთული რაიონებია, რომელიც მათ შეხვდათ, რადგანაც თუნდაც ოლქების გაერთიანების შემდეგ ძალიან გაიზარდა ამ მომრჩეველთა რაოდენობას თბილისში და თბილისი აი ამ გადამწყვეტი არჩევნების დროს მათი თქმით ყოველთვის არის საკვანძო, ამიტომ ისინი ამბობენ, რომ აქტიურად იმუშავებენ იმისათვის, რომ შეხვდნენ ამ მომრჩეველს, შეხვდნენ ყველა ამ მომრჩეველს, მათ შორის როგორც მათ მხარდამჭერებს, ანუ ოპოზიციურად განწყობილ მხარდამჭერებს, ასევე ქართული ოცნების მხარდამჭერებსაც და შეეცდებიან, რომ დაარწმუნონ ისინი, რომ ქვეყანაში 2020 წელს აუცილებელი არის ხელისუფლების ცვლილება. თქვენი მონა მორჩილი ბრუნდება თავის სამშობლოში, თავის პოლიტიკურ აკვანში, ნაძალადების რაიონში. ბრძოლა იქნება ბოლომდე, რათა პოლიტიკიდან გავიტანოთ ოლიგარქია. და აქ უკან დამხევი არავინ არა ვართ. თბილისის მაჟორიტართა კორპუსი ოპოზიციიდან ეს არის პირველი ფლანგი, არიეგარდი და გვარდია, რომელმაც უნდა ასწიოს დროშა გამარჯვებისა და ჩვენ ამას გავაკეთებთ. ეს არ იქნება ჩვეულებრივი საარჩევნო კამპანია და რატომ? ვინაიდან ჩვენი მოწინააღმდეგე არ არის პოლიტიკური ოპონენტი. ჩვენი მოწინააღმდეგე არ არის ადამიანი, რომელიც აკეთებს პოლიტიკას და რომელიც არის ქართულ პოლიტიკაში. ჩვენი მოწინააღმდეგე ყველასი ჩვენი როგორც პოლიტიკოსების, ასევე მოსახლეობის მოწინააღმდეგე არის ოლიგარქი. ეს არ იქნება ჩვეულებრივი არჩევნები, ეს იქნება ეგზისტენციალური არჩევნები, რომელიც გადაწყვეტს და განსაზღვრავს ქვეყნის მინიმუმ მომდევნო 10-15 წელიწადს და მე დარწმუნებული ვარ, რომ ყველა თბილისელი გააკეთებს სწორ არჩევანს. რუსი ოლიგარქის წინააღმდეგ ბრძოლა ნიშნავს გაჭირვების სიღატაკის წინააღმდეგ ბრძოლას. მეორე მნიშვნელოვანი საკითხი, რაც ასევე ჩვენ მოქალაქეებს დარწმუნებული ვარ, გასიგზეგანებული აქვთ, ჩვენ გვყავს ხელისუფლება, რომელიც მაგალითად ამერიკელ კონგრესმენებს ეძახის კორუმპირებულებს და მოსყიდულებს. დღეს ჩვენი ქვეყანა ჩაბარებულია რუსეთს. დღეს ამ ქვეყანას მართავს რუსი ოლიგარქი, რომლის მთავარი ინტერესიც არის, რომ თავად გამდიდრდეს, თავისი ჩინოვნიკები გაამდიდროს და რაც შეეხება ჩვენს მოქალაქეებს, ჩვენი მოქალაქეები გვახსოვს საკუთარი ინტერვიუდან გერმანიაში გაისტუმრა ხალხი სამუშაოდ. ამიტომ მნიშვნელოვანია ქართულმა ხალხმა მიიღოს სწორი გადაწყვეტილება. საპასუხისგებლო ბრძოლის ეტაპზე გადავდივართ და მართლაც თბილისში
ჩვენი მოქალაქეების მხარდაჭერის მოპოვება იქნება ძალიან მნიშვნელოვანი. Ამ არჩევნებში ჩვენ ხალხი უნდა დავამტკიცოთ ერთი იმაში, რომ საქართველოს არ იმსახურებს ოლიგარქიულ მმართველობას, მაგრამ მეორე ასევე უნდა დავამტკიცოთ იმაში, რომ ეს არის არა სახელების და გვარების ცვლილება, არამედ სისტემური ცვლილება. სისტემური ცვლილება, სადაც სასამართლო არ იქნება დამორჩილებული პოლიტიკურ დაკვეთებს, სადაც პოლიცია არ იქნება პოლიტიკურად მოტივირებული და სადაც ადამიანები იგრძნობენ ეკონომიკური განვითარების პერსპექტივას. ყველაფერს გავაკეთებთ ჩვენი ქვეყნის ინტერესების დასაცავად და გასატარებლად და იმ ხელისუფლების ქვეყნის მართვიდან ჩამოსაცილებლად, რომელიც ემსახურება არა ჩვენი ქვეყნის, არამედ ოკუპანტი ქვეყნის რუსეთის ინტერესებს. ეს არჩევნები არის არჩევნები დასავლურ განვითარებასა და რუსულ ვექტორს შორის. ეს არჩევნები არის ძლიერ ერთიან თავისუფალ საქართველოსა და დაჩაჩანაკებულ, გაუბედურებულ საქართველოს შორის. მე მგონი დადგა დრო, რომ ყველამ ერთიანი ძალები მოვიკრიბოთ და ერთიანი ძალისხმევით წავიდეთ. არა პარტიები, არა ნომრები, არა რაღაცა კულუარული მოლაპარაკებები, არამედ საჯაროობა, მაგრამ საბოლოო გამარჯვებას ყველა ერთად აუცილებლად მივაღწევთ 31 ოქტომბერს. ძალა ერთობაშია და აუცილებლად უნდა გავიმარჯვოთ ყველამ. ერთიანებული ოპოზიციის წარმომადგენლები დღეს იმას ამბობდნენ, რომ მათ შეასრულეს ის დაკვეთა, რაც აქვს დღეს მათ ამომრჩეველს. ამომრჩევლის დაკვეთა კი ოპოზიციის თქმით არის ის, რომ დღეს უნდა ოპოზიციის შეთანხმება იმისათვის, რომ მოხდეს ქვეყანაში ხელისუფლების ცვლილება და სწორედ ამიტომაც მათი თქმით, როდესაც იკრიბებიან პარტიები, რომელსაც აქვთ საერთოდ სხვადასხვა შეხედულებები, თუნდაც შიდა პოლიტიკის განვითარებაზე, ასევე საგარეო პოლიტიკაზე, ამჯერად მიზანი მათი არის ერთი, რომ მოხდეს ხელისუფლების ცვლილება და სწორედ ამიტომაც მათი თქმით დღეს ეს იყო ისტორიული გადაწყვეტილება, რაც მიიღო ოპოზიციამ, რომ ისინი საერთო კანდიდატებზე შეთანხმდნენ. ჩვენ დავთმეთ 8-დან 6 ოლქი და დავაყენეთ კანდიდატები მხოლოდ ოლქში, სწორედ იმიტომ, რომ შენარჩუნებული იყო ის ერთობა, რომელიც დღეს უკვე გამჟღავნდა. იმედი გვაქვს, რომ დარჩენილი ორი ოლქის შევსება მოხდება იმგვარად, რომ შენარჩუნებული იყოს მრავალპარტიულობა, მრავალფეროვნება. დარწმუნებული ვარ, რომ ამგვარი მრავალფეროვნება და მრავალპარტიულობა არის ის მოლოდინი, რაც აქვს თბილისის ამომრჩეველს და რაც აუცილებლად გახდება ოპოზიციის გამარჯვების გარანტი. ეს შეთანხმება პირველ რიგში ამცირებს, ან გამორიცხავს რისკებს რაიმე სახის არეულობისა ივანიშვილის რეჟიმის მხრიდან, როცა ის დამარცხდა, თორე პირველ ტურში გაირკვევა ვითარება და ჩვენ ეს გსურს. მისი დამარცხება მშვიდობიანად ქვეყნისთვის ნაკლები ზიანით. ეს შეთანხმება აჩვენებს, როგორ შეუძლია ძალიან განსხვავებულ პარტიებს ერთმანეთისგან დიდ საკითხებში გონივრული და საღიაზრის ფარგლებში კომპრომისის მონახვა. რაც ძალიან მნიშვნელოვანი იქნება მომავალი კოალიციური მთავრობისთვის. მთავარი ამოცანა იქნება შესრულებული, რომ ოპოზიცია ერთმანეთს არ დაუპირისპირდება და ერთმანეთს არ წაართმევს ხმებს. მთავარი ამოცანა იქნება, რომ ქართულმა ოცნებამ ვერ შეძლოს მაჟორიტარების სრული, ესე ვთქვათ, ოკუპირება. ეს არის ოპოზიციის უდავო გამარჯვება და დემონსტრირება თანხმობისა. ეს არის მე ვიტყოდი უპრეცედენტო რამ ამორთულეს დროს და ეს არის ჩვენი საზოგადოების უდიდესი მოთხოვნა, რომ იყავით ერთად და დაიცავით ხალხის უფლებები. ბიძინეიანში დაუყებელი სურვილი, რომ იქნება და მოხერხდეს ოპოზიციის დაშლა, არ შედგა. ჩვენი მთავარი ამოცანა არის ცვლილებები ქვეყანაში განხორციელდეს. იმიტომ რომ ჩვენ წინაშე დგას ამოცანა არა ხელისუფლების მორიგი ცვლილების, არამედ ხელისუფლებიდან დამნაშავე ოლიგარქიული რეჟიმის ჩამოსვლების. საარჩევნო სისტემის ცვლილების შემდეგ თუ ეს სისტემა შეიცვალა და ამას გავიგებთ ჩვენ უკვე კვირას რა გადაწყვეტილებაც მიიღებს მართველი პარტია, 30 ოლქი იქნება მაჟორიტარული, მათ შორის 8 იქნება თბილისში. ოპოზიციამ 6-ზე შეთანხმება მოახერხა, 2 ღიად არის დარჩენილი, ეს არის დიდუბე და ეს არის ასევე ეს არის საბურთალო. თუ რა გადაწყვეტილებები იქნება მიღებული, ამას კიდევ რამდენიმე კვირაში გავიგებთ, რადგანაც ოპოზიციაში ამბობენ, რომ ახლა ღიად არის ეს საკითხი, იმიტომ დატოვებული, რომ რაც მრავალფეროვანი იყოს წარმომადგენლობა ოპოზიციის მხრიდან, იმისათვის რომ ამორჩეველმა თავისი არჩევანი გააკეთოს. ოპოზიციაში დღეს თქვეს ისიც, რომ თუ საქართველოს მეოთხე პრეზიდენტი გიორგი მარგველაშვილი იტყვის იმას, რომ მას სურს მაჟორიტარობა, ოპოზიციის არც ერთი წარმომადგენელი მის ამ ვთქვათ დათანხმებაზე უარს არ იტყვის და პირიქით ამას მიესალმებიან. გიორგი მარგველაშვილთან ჩვენ დაკავშირება ვცადეთ, დავუკავშირდით კიდეც, მაგრამ თქვა, რომ დღეს მას კომენტარის გაკეთება ამ საკითხზე არ სურს.
მადლობა ნინო სამყურაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში და ოპოზიციურ შეთანხმებაზე და დღის მთავარ პოლიტიკურ თემებზე. ბუნებრივია მსჯელობა გაგრძელდება დღის სტუმრებთან ერთად, ვინ იქნებიან დღევანდელი გადაცემის სტუმრები, ამას თათა ჩიკვილაძე თავად გვეტყვის. თათა, მოგესალმები, გისმენ. მოგესალმები კეთი, სწორედ როგორც შენ აღნიშნე, ჩვენი საუბრის მთავარი თემა იქნება ის, თუ რა შეთანხმებას მიაღწია ოპოზიციური სპექტრის ნაწილმა, მაყურებელმა გაიგო და ითქვა ამის შესახებ, რომ თბილისის 8 ოლქიდან ოპოზიციის სამა სუბიექტმა, პოლიტიკურმა სუბიექტმა მხოლოდ 6 მაჟორიტარულ ოლქში დააყენეს კანდიდატები, ვისთვის ან რისთვის დაწოვეს და 2 ოლქის სივრცეში ჩვენთვის უცნობია, ამიტომ ამ კითხვებზე პასუხების მისაღებად ჩვენი სტუმრები იქნებიან გიგა ბოკერია, ევროპული საქართველოს ლიდერი, ალეკო ელისაშვილი, სამოქალაქო მოძრაობის და ახალი პოლიტიკური პლატფორმის დამფუძნებელი და სულ ბოლოს ლევან ხაბეიშვილი, უკვე მაჟორიტარობის კანდიდატი ერთიანი ნაციონალური მოძრაობიდან. ჩვენ შევეცდებით მივიღოთ პასუხები კითხვებზე, რას აპირებს ოპოზიცია, შეთანხმდებიან თუ არა სხვა მაჟორიტარ კანდიდატებზე, დარჩენილ მაჟორიტარ კანდიდატებზე და როგორი იქნება ალეკო ელისაშვილის პოლიტიკური პარტიის როლი მოახლოებულ არჩევნებში. გელოდებით თათა ჩიკვილაძე თავის საინტერესო სტუმრებთან ერთად მთავარის გამოშვების შემდეგ დაბრუნდება. ამ წუთებში კი ქართული ოცნების ოფისში მმართველი გუნდი შეხვედრას მართავს. უმრავლესობა საკონსტიტუციო ცვლილებებზე შიდა კონსულტაციებს მართავს და დეტალების ამ შეხვედრაზე დაზუსტება. ივანიშვილის გუნდი დარწმუნებულია, რომ ცვლილებებს მიიღებენ და მათ ამისთვის საჭირო 92 ხმაც აქვთ. ოპოზიცია კი განხილვებში ჩართვას, მხოლოდ 8 მარტის შეთანხმების სრულად შესრულების და გიორგი რურუას გათავისუფლების შემთხვევაში გეგმავს. ოპოზიციაში არც ის გამორიცხეს, რომ მმართველმა გუნდმა ეს დაპირებად შესაძლო არ შეასრულოს და 120-30-ზე სისტემაც ჩააგდოს. ნათია ქოქოსაძე შემოგვიერთდება პირდაპირ ეთერში. ნათია, როგორც ვიცი, უკვე დაიწყო შეხვედრა ქართული ოცნების ოფისში, თუ გააკეთეს მმართველი გუნდის წევრებმა განცხადებები. იახკეთი სანამ შეხვედრის უშუალო დეტალებზე გადავალ, გეტყვით იმას, რომ პარლამენტში კომისიის მუშაობა საკონსტიტუციო ცვლილებათა პაკეტზე ამ წუთებში უკვე დასრულებულია და მმართველი გუნდის წევრებმა, როგორც ჩვენ აღნიშნე, გადმოინაცვლეს ქართული ოცნების ოფისში, სადაც ისინი კონსულტაციებს მართავენ საკონსტიტუციო ცვლილებების შესახებ. შეხვედრა აქ სულ რამდენიმე წუთის წინ დაიწყო და ამ შეხვედრაზე ისინი საკონსტიტუციო ცვლილებებთან ერთად ასევე ისაუბრებენ საარჩევნო კოდექსში შესატან ცვლილებებზე, რომლებიც მომდევნო კვირაში უნდა დაინიცირდეს პარლამენტში, სწორედ მას შემდეგ რაც პარლამენტი საკონსტიტუციო ცვლილებებს დაამტკიცებს. რაც შეეხება უმრავლესობის წევრების პოზიციას, ისინი დარწმუნებულები არიან, რომ საკონსტიტუციო ცვლილებები აუცილებლად დამტკიცდება, რადგან მათ აქვთ 92 გარანტირებული ხმა, როგორც ისინი ამბობენ და ამ დეპუტატების გარდა ასევე არიან ოპოზიციის ნაწილიც, მათ შორის ინაშვილის პატრიოტთა ალიანსი და ასევე მარიამ ჯაშის ფრაქციაც, რომლებიც ასევე მხარს დაუჭერენ საკონსტიტუციო ცვლილებებს, თუმცა აქ აღსანიშნავია ერთი ფაქტი, რომ მარიამ ჯაშის ფრაქციის 7 წევრიდან მხოლოდ 6 უჭერს საკონსტიტუციო ცვლილებებს მხარს და რაც შეეხება მე-7 წევრს ლევან კობერიძეს, მასთან ამ წუთებშიც მიმდინარეობს კონსულტაცია იმისთვის, რომ მანაც დაუჭიროს მხარი ამ ცვლილებათა პაკეტს. შეთანხმებასთან მიმართებით, რომელიც 8 მარტს შედგა მხარეებს შორის მოსახლეობას არ ქონია და ჩვენი საზოგადოება დადასტურდა ფორმალურ დონეზეც კი ეთანხმება ჩვენს მიერ დაანონსებულ ცვლილებებს. ჩვენთან უკვე ყველაფერი გარკვეულია. 92 დეპუტატი ხარს უჭერს საკონსტიტუციო ცვლილებების პროექტს გარანტირებულად, ამიტომ ჩვენ დამატებით უფრო ყურადღებას გავამახვილებთ საარჩევნო კოდექსში შესატან ცვლილებებზე, რომელიც ამ ცვლილებებიდანაც უნდა გამომდინარეობდეს, დამატებით უამრავ საკითხს შეიცავს და ამ დეტალებზე გვექნება საუბარი, რადგან ჩვენ უკვე შემდეგ კვირაში საკონსტიტუციო ცვლილებების პირველი მოსმენით მიღების პარალელურად უნდა დავიწყოთ საარჩევნო კოდექსზე მუშაობა და უნდა დაინიცირდეს ეს პროექტი საქართველოს პარლამენტში. არა, მაჟორიტარებისაგან წინანდელისაგან განსხვავებით სულფის არ უნდა ელოდოთ იმ მარტივ მიზეზის გამო, რომ ჩვენი მოთხოვნების უდიდესი ნაწილი დაკმაყოფილებულია. ერთი ის, რომ საკონსტიტუციო ცვლილებით მაჟორიტარული შემადგენელი იქნება შენარჩუნებული, არა იმ რაოდენობით, რაც ვითხოვეთ, მაგრამ მაინც შენარჩუნებული და ასევე მეორე ჩვენი მოთხოვნა, რომ შესაძლო ვადამდელი არჩევნები ჩატარდება არაპროპორციულად, არამედ იმ სისტემით, რა სისტემასაც ახლა მივიღებ. მე მაქვს იმედი, რომ საკმარისი ხმები იქნება, მაგრამ ხმათა რაოდენობას ის იქნება საკმარისი თუ არა, ნახავთ მას შემდეგ, რაც ჩატარდება კენჭისყრა.
რაც შეეხება ოპოზიციას, ოპოზიციის წევრები კვლავ ბოიკოტის რეჟიმში რჩებიან. ისინი ამბობენ, რომ საკონსტიტუციო ცვლილებებს მხარს იმიტომ არ დაუჭერენ, რომ რამაც დადებული შეთანხმების ძირითადი ნაწილი არ შესრულებულა, რაც მოიცავს პოლიტპატიმრების გათავისუფლებას. გიორგი რურუაკის ამ დრომდე კვლავ პატიმრობაში რჩება. სწორედ აქედან გამომდინარე ოპოზიციის წევრები ამბობენ, რომ არ დაუჭერენ მხარს ამ საკონსტიტუციო ცვლილებებს. იმ შემთხვევაში, თუ ეს ცვლილებები ჩავარდება, ისინი მთელ პასუხისმგებლობას მმართველ გუნდს აკისრებენ. ოპოზიცია, ისევ როგორც სამოქალაქო სექტორი, დიდი ხანია იბრძვის სრულად პროპორციული საარჩევნო სისტემისთვის. 129 არის ამასთან ყველაზე მიახლოებული საარჩევნო სისტემა და ამიტომ რა თქმა უნდა ჩვენ ხარს უჭერთ აღნიშნულ სისტემას, თუმცა უშუალოდ კენჭისყრაში მონაწილეობის შესაძლებლობას არ გვაძლევს ის ფაქტი, რომ არ მომხდარა 8 მარტის შეთანხმების სრულად შესრულება იმ ნაწილში, რომელიც ეხება პოლიტიკურ პატიმრებს, ჯერ კიდევ უნდა მოხდეს გიორგი რურუას გათავისუფლება. ჩვენ რახან არ შეასრულეს ჯერჯერობით შეთანხმება და პოლიტპატიმარი რურუა არის ციხეში, ჩვენ ბოიკოტს ვაგზელებთ. რაც შეეხება ივანიშვილის გადაწყვეტილებას, როგორ მოიქცევა, ამის პროგნოზირება შეუძლებელია ხოლმე. როგორც უნდა ისე მოიქცეს. მისი პასუხისმგებლობა შეთანხმება თუ არ შესრულდება, მის პასუხისმგებლობა იქნება თუ ჩააგდებს და რაც თავარია, ამით ის პოლიტიკურად თავს ვერ გადაირჩენს. ცუდი იქნება ქვეყნისთვის თუ ჩააგდებს, მაგრამ მისი ბედი განსაზღვრულია და მისი დამარცხების შემდეგ მშვიდობიან არჩევნებში ყველა ვარიანტში გვექნება სწრაფადვე პროპორციული არჩევნები. ეს არის ქართული საზოგადოების დაკვეთა, არა რომელიმე პარტიის ან ევროპული საქართველოს სურვილი მხოლოდ. საკონსტიტუციო ცვლილებების დამტკიცებას პარლამენტში სულ 113 ხმა სჭირდება და ამ ცვლილებათა პაკეტის დასამტკიცებლად რიგგარეშე სესია ზეგ არის ჩანიშნული, რაც შეეხება მმართველი გუნდის კონსულტაციებს თუ რა სახის დეტალები გამოიკვეთება დღევანდელ შეხვედრაზე, ჩვენ ამას ოდნავ მოგვიანებით შეხვედრის დასრულების შემდეგ შევიტყობთ. ნათია ქოქოსაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. 8 მარტის შეთანხმება სრულად არ არის შესრულებული. ამის შესახებ ევროპარლამენტარმა ანდრეს კუბილიუსმა ევროკავშირის პარტნიორი ქვეყნების მიერ გამართულ ვიდეო კონფერენციაზე ისაუბრა. კუბილიუსმა ყურადღება გაამახვილა სრულად მაჟორიტარულ საარჩევნო სისტემაზე, რომელსაც მისი თქმით ხელისუფლება ოპოზიციის წინააღმდეგ იყენებს. ცდილობს საქართველოს ხელისუფლება 8 მარტის შეთანხმების შესრულების აუცილებლობაში დავარწმუნო, ასევე პოლიტიკური პატიმრების გათავისუფლებაში, რომელიც მხოლოდ ნაწილობრივ შესრულდა. სრულად მაჟორიტარული საარჩევნო სისტემა რეფორმების გასატარებლად გარკვეულწილად მისაღებია, თუმცა ხშირ შემთხვევაში მას წტუნება ახლავს, რომელსაც ხელისუფლება ოპოზიციის წინააღმდეგ ბრძოლასა და პოლარიზაციის გაღრმავებაში იყენებს, რაც დემოკრატიის პრინციპებს ეწინააღმდეგება. სირცხვილის და სიცრუის ერთი წელი, 20 ივნისის სისხლიანი მოვლენები და ამ დრომდე პასუხგაუცემელი კითხვები. გავრილოვის ღამიდან 1 წლის თავზე ოპოზიცია ანტისაოკუპაციო აქციის დაშლაზე პასუხისმგებელი პირების დასჯას ითხოვს. პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლები დღეს არასამთავრობო ორგანიზაციების წინასწარ დასკვნასაც გამოეხმაურნენ. ვინ არის პასუხისმგებელი 20 ივნისის მოვლენებზე? ნინო გაზდელიანი შემოგვიერთება ამ თემით პირდაპირ ეთერში. გისმენთ ნინო. კეთი 20 ივნის და ბოლო 1 წლის განმავლობაში განვითარებული მოვლენებით პოლიტიკოსების შეფასებით მიუთითებს, რომ ეს არ იყო ერთეული გადაცდომა, ეს იყო სისტემური დანაშაული, თუნდაც ის ფაქტი ადასტურებს ამას, რომ კონკრეტული დამნაშავე პირები არ არიან დასჯილები და ძალიან ბევრ დაზარალებულს არ აქვს დაზარალებული სტატუსი მინიჭებული. სწორედ აქედან გამომდინარე, მათი აზრით უნდა დადგეს არა კონკრეტული პირების, არამედ ხელისუფლების პოლიტიკური პასუხისმგებლობის საკითხიც. როდესაც საქართველოს მოქალაქემ არაიტანა სერგეი გავრილოვის პარლამენტის სკამში მოთავსება და ანტისაოკუპაციო სულისკვეთებით გამოვიდა ქუჩაში, ამ ანტისაოკუპაციო აქციის მთავარი დამრბევი, ამ სისხლიანი ღამის მთავარი არქიტექტორი ბიძინა ივანიშვილმა ნაცვლად იმისა, რომ მომხდარიყო მისი პასუხისმგებლობის საკითხის დაყენება, დაგვისვა პრემიერ-მინისტრად, დააწინაურა და ამით რეალურად თქვა, რომ მას საერთოდ არ აინტერესებს საქართველოს მოქალაქის პოზიცია. ეს არ იყო შემთხვევითი გადაცდომა. ეს კიდევ ერთხელ დაადასტურა რამდენიმე დღის წინ პრემიერ გახარიას განცხადებამ, როდესაც თქვა, რომ მას არ აინტერესებს ვინ გასცა ბრძანება და არ აინტერესებს ვინ ისროდა დამიზნებით. ეს იყო პრაქტიკულად პრემიერის პირდაპირი აღიარება და პირდაპირი დავალება სამართალდაცვითი სისტემის მიმართ, რომ ეს საქმე არ იქნეს გამოძიებული. ის რომ პრემიერი უმაღლეს პოლიტიკურ დონეზე აცხადებს პირდაპირ, რომ მას არ აინტერესებს ამ საკითხის გამოძიება, ნიშნავს მხოლოდ ერთს, რომ ეს არის სისტემური დანაშაული. მას შემდეგ, რაც გახარია
ქახარიამ გააკეთა განცხადება პრემიერ-მინისტრის რანგში. იმასთან დაკავშირებით, რომ ჯერ ერთი თურმე მეორე ხარისხოვანია მისთვის, რომ 18 წლის გოგო მთვალი დაკარგა, მაგრამ ამავდროულად საოცრად აღმაშფოთებელი განცხადება იმასთან დაკავშირებით, რომ მას არ აინტერესებს მისი შინაგან საქმეთა მინისტრობის დროს მის ნაცვლად ვინ გასცა ბრძანება, მე არ ვიცი ხა, ამასეთი განცხადების მერე ნებისმიერ ნორმალურ ქვეყანაში იმპიჩმენტის პროცედურა დაიწყებოდა პრემიერ-მინისტრის წინააღმდეგ. პასუხისმგებელი არის ვიძინე ივანიშვილი და გახარია. გახარიამ თავად ბრძანა, რომ მან გასცა ბრძანება სროლისა და გუშინ 1 წლის თავზე თქვა, რომ მას აღარ ახსოვს თურმე რა მოხდა 1 წლის წინ. და ეს არის მისთვის მეორე ხარისხოვანი. როდესაც პრემიერ-მინისტრი აკეთებს ესეთ უწიფარ განცხადებას და ამბობს, რომ ადამიანების თვალების დათხრა არის მეორე ხარისხოვანი და მთავარია ის, რომ ქართულმა ოცნებამ და მისმა დამხაშებმა რაც შეიძლება ბევრი ფული მოიპარონ სახელმწიფო ბიუჯეტიდან, მე მგონი აქ საუბარი დასრულებულია ყველაფერზე, მათ საკუთარ თავს გამოუტანეს უკვე განაჩენი. იყო შტურმი საქართველოს პარლამენტზე 2 საათის განმავლობაში. ამას ვინმე ხო არ ყვება უბრალოდ კადრები გაქვთ ყველა თქვენ გას ნანახი 2 საათის განმავლობაში პოლიცია იგერიებდა სერიოზულ ფიზიკურ თავდასხმას და კონკრეტულმა პირებმა თუ გადაამეტეს და როგორც ჩანს და შევხედეთ რომ იყო გადამეტების ფაქტებიც ამასთან დაკავშირებით პასუხისმგებაშიც კი არიან მიცემულები. ვინ გასცა ბრძანება და ვისი მითითებით მოქმედებდნენ სამართალდამცველები. ამ კითხვებზე პასუხს ელოდებიან სამოქალაქო აქტივისტებიც, რომლებიც იმყოფებოდნენ 20 ივნისის ღამეს პარლამენტთან და როგორც ჩვენთან ყვებიან, საკუთარი თვალით ხედავდნენ თუ როგორ დამიზნებით ესროდნენ მომიტინგეებს სპეცრაზმის წარმომადგენლები, თუმცა ამის მიუხედავად მათ ბოლო 1 წელია ელოდებიან თუ ვის დასჯიან, თუმცა დამნაშავე პირებით ამ დრომდე არ არიან დასჯილები და არც მათ ბევრ კითხვაზე არ არის პასუხი გაცემული. საკუთარი თვალით ხედავდი იმას, თუ როგორი სისასტიკით გვარბევდნენ სამართალდამცავები, როგორ ურტყამდნენ წაქცეულ ადამიანებს, როგორ ურტყამდნენ ბორკილებ დადებულ ადამიანებს, როგორ გვიმიზნებდნენ და დამიზნულად გვესროდნენ დათვისის განკუთვნილ ტყვიებს და რეალურად ამის შემდეგ ვნახეთ 1 წლის განმავლობაში სურათი, რომ ქართულმა ოცნებამ არ დასაჯა არც ერთი დამნაშავე და ისინი მაქსიმალურად ცდილობენ ისრების გადატანას სამოქალაქო აქტივისტებზე, მოქალაქეებზე. ჯერ კიდევ არ ვიცით, ვინ გასცა 20 ივნისის დარბევის ბრძანება, ჯერ კიდევ არ ვიცით, როგორი კოორდინაციით მოქმედებდნენ სამართალდამცავები, თუმცა ერთი რამ არის ფაქტი, რომ დამნაშავეები ამ ქვეყანაში ერთხელ და სამუდამოდ დაისაჯონ. 20 ივნის სისხლიანი მოვლენებიდან 1 წლის შემდეგ სამოქალაქო აქტივისტებიც, პოლიტიკოსებიც და საზოგადოებაც აპირებს ისევ შეიკრიბოს პარლამენტთან და ისევ გააპროტესტოს 1 წლის წინ განვითარებული მოვლენები, რომელზეც როგორც არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლები თავიანთ დასკვნებში ამბობენ, რომ ერთად დადასტურდა, რომ ეს იყო სისტემური გადაცდომა და ასევე ელოდებიან სამოქალაქო აქტივისტებიც და არასამთავრობო ორგანიზაციებიც თუ ვის დასჯის ხელისუფლება 20 ივნის განვითარებულ მოვლენებთან დაკავშირებით. ნინო გაზდელიანი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. რატომ არ დასჯილა ნამდვილად სამართალდამცველები, ვინც 20 ივნისის სისხლიანი მოვლენების დროს ძალას გადაამეტა და ვინც აქციის მონაწილეებს დამიზნებით ესროდა? ვინ არიან ის თანამდებობის პირები, ვინც პასუხისმგებელია აქციის დაშლაზე? რატომ არ ცნეს დაზარალებულად ადამიანები, ვინც სისხლიან ღამეს მძიმე დაზიანებები მიიღეს? წამების სადამსხმელთა რეაბილიტაციის ცენტრი 20 ივნისის კვლევის შედეგებს აქვეყნებს. ემპათიაში აცხადებენ, რომ ეს იყო ხალხის წინააღმდეგ მიმართული სადამსჯელო ღონისძიება. რატომ დაშავდა ამდენი ჟურნალისტი, როცა ადვილად იყო შესაძლებელი მათი იდენტიფიცირება? 1 წლის წინ რუსთაველის გამზირზე განვითარებულ მოვლენებზე ყველა კითხვაზე პასუხს ელოდება ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციაც. მესამე სექტორში ამბობენ, რომ დემონსტრანტების მიმართ მასშტაბური ძალის გამოყენების მიუხედავად სახელმწიფომ სრული პასუხისმგებლობა მოქალაქეებს დააკისრა. ერთ-ერთ მსხვერპლს, რომელსაც აქვს ძალიან მძიმე დაზიანება და პრაქტიკულად დაკარგა თვალი, მასაც არ მისცეს წვდომა თავის სამედიცინო დოკუმენტაციაზე და განუმარტეს, რომ ეს არის ადებს გრიფით საიდუმლო. უმრავლესობას აქვს წელძევით დაზიანებები, ეს არის სახის არეში, გულმკერდის არეში,
ზურგის მიდამოში, ასევე ზემოკიდურების არეში, რაც მიუთითებს, რომ ეს იყო პრაქტიკულად არა ეს ყველა არგუმენტი, რომელიც მე ჩამოვთვალე, მიუთითებს იმაზე, რომ ეს იყო არა პრევენციული დაშლის ღონისძიება, არამედ ეს იყო სადამსჯელო ოპერაცია. ვიღაცა იხდიდა საფასურს ისე, რომ ვერ იგებდა ვერავინ, ვინ არის, ხან იკვეთება ფონდი ქართულ, ჯანდაცვის მინისტრი მაგალითად აცილებდა თვითმფრინავზე ადამიანს საზღვარგარეთ მკურნალობისთვის და ბილეთები ეკავა ფონდი ქართულს მიერ შეძენილი. ასე რომ ეს სწორედ ეს გვაფიქრებინებს, რომ აქ არის შეთანხმებული მოქმედება გარკვეული ინსტიტუციების, რათა დამიჩქვალული იყოს ეს დანაშაულებები. სამწუხაროდ ამ დრომდე არ მომხდარა სრული და ობიექტური გამოძიება 2021 ივნისის მოვლენების. სისტემურად ჩვენ არ გვინახავს რა პროცესი იყო, როდესაც სამართალდამცავი ორგანოების შესაბამისი მოქმედება ვნახეთ. სამწუხაროა, რომ ამ საკითხზე დღემდე პასუხი არ არის გაცემული და პროკურატურის ძალისხმევა ჩვენ არ გვინახავს ამ მიმართულებით. ჩვენი შეფასებით სამართალდამცავებმა და ზოგადად სახელმწიფომ ხელისუფლებამ სრულად არ გამოიყენა მოლაპარაკების და პროცესების დეესკალაციის შესაძლებლობა. სამწუხაროა, რომ შემდგომში მოვლენები განვითარდა ისე, როდესაც პრაქტიკულად ჩვენ ვნახეთ არაერთი დაზარალებული ადამიანი, ჩვენ ვნახეთ არაერთი მოქმედება სახელმწიფოს, ამ შემთხვევაში სამართალდამცავების მხრიდან, რომელიც ვერანაირ კრიტიკას ვერ უძლებს. ყველას გვახსოვს ის ვიდეო კადრები, როდესაც ძალიან ცალცხად და ნათლად ჩანს, რომ მედიის წარმომადგენლების მიმართ ხორციელდებოდა, ისევე როგორც მშვიდობიანი მოქალაქეების მიმართ, რომლებიც იქ შეკრებილი იყვნენ და არ მონაწილეობდნენ რაიმე ფორმით წინააღმდეგობის გაწევაში სამართალდამცავთა მიმართ. გამოძიებამ უნდა იმსჯელოს და შეაფასოს არა რიგითი პოლიციელების სამართალდამცავების მოქმედების კანონიერება, არამედ მაღალჩინოსნების კანონიერება ამ პროცესში, მათ შორის ყოფილი შინაგან საქმეთა მინისტრის ბატონი გიორგი გახარიას მოქმედების კანონიერება. ჩვენ ხშირად გვსმენია და გაგვიგია, რომ დისკუსია მიდის იმაზე, თუ ვინ გასცა საერთოდ ბრძანება დაშლასთან დაკავშირებით. ეს საკითხი კვლავ ღიაა ჩვენთვის და მხოლოდ ზედაპირული შეფასებები და ზედაპირული განცხადებები ცხადია ამას ამ კითხვებს არ სცემს სრულ და სათანადო პასუხს. ნაზი ჯანეზაშვილი თამარ ჩუგოშვილ ზეწოლის მსვლელობაში ადანაშაულებს. იუსტიციის არამოსამართლე წევრი ამბობს, რომ პარლამენტის ყოფილი ვიცე-სპიკერი, როცა ის თანამდებობაზე იყო, მას ხშირად ურეკავდა გაჩუმებას და კრიტიკული განცხადებებისაგან თავის შეკავებას თხოვდა. რაც შეეხება ანადოლიძეს, ნაზი ჯანეზაშვილი მას უკანონო ქმედებებში სდებს ბრალს და კიდევ ერთხელ მოუწოდებს დატოვოს იუსტიციის უმაღლესი საბჭო. ჯანეზაშვილის თქმით, ანადოლიძე ბოროტად იყენებს იმ შესაძლებლობას, რომ პრეზიდენტს მისი გათავისუფლება არ შეუძლია. ანადოლიძე იყენებს იმ შესაძლებლობას, რომ კონსტიტუციაში არ წერია, რომ პრეზიდენტს შეუძლია მისი გათავისუფლება. უნდა იყოს გამბედაობა, კეთილსინდისიერებაც, პატიოსნება, როგორც საჯარო მოხელესა და საჯარო პირს და დიდი ამბიციების, პოლიტიკური ინტერესების მქონე ადამიანს და წავიდეს უნდა თანამდებობიდან. ჩუგოშვილმა, რომელმაც მხარი დაუჭირა გახარიას პრემიერ-მინისტრობას და მის მთავრობას 20 ივნისის მოვლენების შემდგომ და მას ადამიანების, ასე ვთქვათ, ჯანმრთელობა, ადამიანების ბედი ფაქტობრივად ჩანს, რომ არ აინტერესებდა, წინააღმდეგ შემთხვევაში ის ამ გადაწყვეტილებას არ მიიღებდა, მისგან უბრალოდ ტელეფონის აღება და დარეკვა და თხოვნა, რომ ისი რა უნდა გაჩუმდა და უფრო სხვა პოლიტიკა უნდა ქონდეს იუსტიციის უმაღლეს საბჭოში, არ უნდა გაგიკვირდეთ ამას. ორი ახალი ინფიცირებული და ორი გამოჯანმრთელებული, ასეთია ბოლო სტატისტიკური მონაცემები. საქართველოში კორონავირუსით ინფიცირების შემთხვევები 895-მდე გაიზარდა. კარანტინის რეჟიმშია 2855, სტაციონარში მეთვალყურეობის ქვეშ რჩება 264. ქვეყანაში კორონავირუსით 14 ადამიანია გარდაცვლილი. გუშინ იყო 893 დადასტურებული შემთხვევა, დაგვემატა მხოლოდ 2 და 895-ია. ამ მონაცემებით ამ ეტაპზე COVID-19 ცენტრებში მკურნალობს 140 პაციენტი. ახალი შემთხვევების შესახებ გეტყვით, რომ ერთი არის კონტაქტი დადასტურებულ შემთხვევასთან, ხოლო მეორე არის შემოტანილი შემთხვევა. ჩვენს ცენტრში გუშინ შემოვიდა ერთი ახალი დადასტურებული შემთხვევა. გამოჯანმრთელებული არ ვყავდა, ამიტომ ამ ეტაპზე 21 დადასტურებული COVID შემთხვევა მკურნალობს. ახალი შემოსული პაციენტის მდგომარეობა საშუალო სიმძიმის არის. ღია სივრცეში სემინარებისა და ტრენინგების ჩატარება დასაშვები ხდება. გადაწყვეტილება უწყებათა შორის საკოორდინაციო საბჭოს ხდომაზე მიიღეს. საბჭოს წევრებმა განიხილეს PCR ტესტირების გაფართოების პროცესის წლის ბოლომდე ქვეყანას დღის განმავლობაში 10,000 PCR ტესტის ჩატარება უნდა შეეძლოს. აქტიურად გრძელდება დადგენილი წესებისა და სტანდარტების კონტროლიც სასტუმროებშიც, ასევე რესტორნებსა და კვების სხვა ობიექტებშიც.
ყაზახეთში საქართველოს ელჩს კორონავირუსი დაუდგინდა. მთავარი არხის ინფორმაციით ორმხრივი პნევმონიით საავადმყოფოშია გადაყვანილი ზურაბ ბაბაშიძის მეუღლეც. საგარეო საქმეთა სამინისტროში აცხადებენ, რომ ბაბაშიძეს ყაზახეთის სპეციალისტების მეთვალყურეობით მკურნალობენ და მათთან მუდმივი კონტაქტი აქვს ქართულ მედიკოსებსაც. უკვე ოფიციალურადაა დადასტურებული, რომ COVID-19 დაუდგინდა ყაზახეთის ყოფილ პრეზიდენტს ნურსულთან ნაზარბაევსაც. უკრაინის სასამართლომ პეტრო პოროშენკოსთვის აღკვეთი ღონისძიების შეფარდების განხილვა 1 ივლისამდე გადადო. საქმე ეხება პროკურატურის მიერ ყოფილი პრეზიდენტისთვის წაყენებულ ახალ ბრალდებას, რომელიც უკრაინის ეკლესიის ირგვლივ მიმდინარე პროცესებს ეხება. უკრაინის პროკურატურა პოროშენკოს ასევე უფლებამოსილების ბოროტად გამოყენებას და ხელოვნების ნიმუშების საზღვარგარეთ უნებართო გატანას ედავება. ბრალდებებს არ ეთანხმება ყოფილი პრეზიდენტი და ხელისუფლებას ოპოზიციის დევნაში ადანაშაულებს. ევროკავშირმა ყირიმისა და სევასტოპოლის ანექსიის გამო რუსეთისთვის დაწესებული სანქციები 1 წლით გაახანგრძლива. სანქციების თანახმად რუსეთი ანექსირებული ტერიტორიებიდან ევროკავშირის ქვეყნებში საქონლის იმპორტსა და ფინანსური ინვესტიციების განხორციელებას ისე ვერ შეძლებს. შეზღუდვების გაგრძელებასთან დაკავშირებით ევროკავშირმა განცხადება გაავრცელა, სადაც კიდევ ერთხელ დაგმო ყირიმის ანექსია და რუსეთის საერთაშორისო სამართლის უხეშ დარღვევაში დაადანაშაულა. უკრაინის ტერიტორიაზე უკანონო შეჭრისთვის კრემლს სანქციები პირველად 2014 წელს დაუწესდა. სომხეთის სასამართლომ ყოფილი პრეზიდენტი 4 მილიონი დოლარის გირაოს სანაცვლოდ გაათავისუფლა. საქმე ეხება რობერტ ქოჩარიანს, რომელსაც პროკურატურა 2008 წლის მოვლენების დროს საკონსტიტუციო წესრიგის დამხობასა და დიდი ოდენობით ქრთამის აღებას ედავება. პროკურატურის ინფორმაციით 2008 წელს სომხეთში გამართული საპროტესტო აქციის დროს რობერტ ქოჩარიანმა პოლიციას მომიტინგეების დარბევის ბრძანება მისცა, რასაც 10 ადამიანი ემსხვერპლა. ბრალდებებს უარყოფს ყოფილი პრეზიდენტი და ხელისუფლებას უკანონო ქმედებებში ადანაშაულებს. ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. მთავარი პირდაპირ ეთერში 6 საათზე დაბრუნდება, მანამდე კი გაეცანით მნიშვნელოვან სიახლეებს ჩვენს ვებ გვერდზე mtavari.tv. დროებით.